oba to nebo, deba to nebo. Nika a Rapice! Moge salvevat Nika a Rapice show. Rauk nava pirvade vervišoveda. Ese igim. Amat. Ჩემე ვირუ არიან თლად. საქმის კეთება ვერ ვასწავლეთ, ვარა. ფულს იწოცხლეთ ყვა, ჩინური ვირუსით და ჩინური პირვანდებით და საკეთებებს შენი ვარ. როგორც იცით, საქართველოში დაფიქსირდა კორონავირუსის შემთხვევა და ამ ვირუსის შემომტანი ადამიანი ეგრევე შევიდა საქართველოს ისტორიაში, რომელმაც ერთი დააცემინა და მთელი ქვეყნის მარკეტები დააცარიელა. ესე იგი, ისეთი სასაცილო ქვეყანა ვართ, რომ ჩვენთან უბედურებად სასაცილოდ შემოდის. ნახოთ ვიდეო. ირანიდან ვარ ჩამოსული, გამოკვლევებმა აჩვენა, რომ ინფიცირებული არ ვარ, ძალიან ბედნიერი ვარ. დიდი მადლობა ექიმებს, ისინი პროფესიონალები არიან. გუშინ შემიყვანე საავადმყოფოში, ვფიქრობდი, რომ ვირუსით ინფიცირებული ვიყავი, თუმცა დღეს დასკვნამ აჩვენა, რომ ჯანმრთელი ვარ და შემიძლია კლინიკა დავტოვო. ჰალო, ჯასა მომენტ. გამოწერილია ეს ადამიანი, გაწერეთ ეს ადამიანი. კი, ვერ არის კარგად ეს, ვერ არის. ეს ლაბარაკობთ, ალბათო, რა კარგად ვერ არის. კარგად რომ ვერ არის. გვაგლია, მასეთ ქვეყანაში ირანი და რო არ დაგვებადოს კიდე. ეს ჟურნალისტებიც გადამრევენ რა. კაც ნახევარი ლუგარის ლაბორატორია ეკაჩება, ვერ არის კარგადო და შენ მიკროფონს უყო პირში. ნიღაბი ვერიშოვე. ცელოფანი მაინც აბუაცი, მაგ მიკროფონს. უკვე მარტო არაფერი მომიტანო ტელევიზიაში. შეშინებულმა მოსახლეობამ პროდუქტების მომარაგება დაიწყო. ცუდია ეგ ხალხო. ჩვენთვისვია საზიანო და გეტყვით რატომაც. თქვათ, მაკარონი ღირს 5 ლარი. რომ შევესიეთ და 20-ის შეკრა ვიყიდეთ, გაჩნდა დეფიციტი. შესაბამისად, ეს შენი მაკარონი გაძვირდა და გახდა 10 ლარი. მაგრამ სულ მალე დათმება, კორონაც გაქრება და პანიკაც. მაგრამ იმ შენი მაკარონის გაზრდილი ფასი არც არწავა. რადგან გაძვირების საწინააღმდეგო ვაქცინა ჩვენთან ჯერ არ გამოუგონები. არ ის ნაცნობი. კორონავირუსთან დაკავშირებით იოლად დაგვამშვიდა ეკონომიკის მინისტრმა ნათია თურნავა. ხელები დაიბანეთ ხშირად და ყველაფერი კარგად იქნება. ეკონომიკის მინისტრი ქალბატონი ბრძანდებით და კი უნდა იცოდეთ, რომ ხელების დაბანის შემდეგ კაც ჩამაუნდება. ხო და ეს მშიერი ხალხი მე კი არ მომადგება, თქვენ მოგადგებათ და აი სადვიჭედეთ. ოცნების დეპუტატებიც გვარწმუნებენ, რომ კორონავირუსის გავრცელების არანაირი რისკი არ არსებობს. თუმცა თვითონ ცდილობენ ვოლსკისგან მოშორებით დასხდნენ ცოტა. მაინც რაღაცი ჩინელს გავსდა. ნუ გეშინიათ ხალხო, გამოცდილებამ არაერთხელ დაგვარწმუნა, რომ ჩვენ კორონა, შმორონა, ებოლა, შმებოლა, ვირუსი, შმირუსი ვერაფერს დაგვაკლებს. ქართველებს მხოლოდ შმართველები თუ მოგუღებენ ბოლოს. გადაწყდა, რომ ევროსაბჭოს მინისტერიალი, რომელიც თბილისში უნდა ჩატარებულიყო, სტრასბურგში ჩატარდება. ყოჩაღ ევროპას. სერგეი ლავროვი საქართველოში ვეღარ ჩამოვა. ანუ კორონა კი შემოვიდა, მაგრამ ლავროვი ვეღარ შემოვა. მე პირადად ლავროვს კორონავირუსი მირჩევნია. იმიტომ რომ ლავროვის ვირუს არც ხელების დაბანაშველის და არც პირბად. მინისტერიალზე თბილისში ჩამოსვლის შანსი რომ დაკარგეს, რუსი დეპუტატები ძალიან გაბრაზებულან ჩვენს მთავრობაზე. ამ ხელა ხალხი ხარდა. ქართველი ერისკვაზე როდემ და უნდა იარო? თქვენ მე ამ გახსოვთ ალბათ პრეზიდენტმა ზურაბიშვილმა, რომ განაცხადა რუსეთის დელეგაციას ოკუპაციის კანონის გვერდის ავლით შემოვიყვანთ. ახლა აღმოჩნდა, რომ მინისტერიალი საერთოდ სტრასბურგში იმართება. ამას როგორ ვანდეთ ქვეყნის საჭე? ერთ კანონს ვერა უარა გვერდი, ეგრევე შეეჯახა. კალია.
გამოქვეყნდა საერთაშორისო ორგანიზაცია Ipsos კვლევები, ხვალო რომ საპარლამენტო არჩევნები იყოს, ვის მისცემდით ხმას. ქართულმა უცხრებამ აიღო 39%, პროდასავლურმა ოპოზიციურმა ძალებმა კი ჯამში 55%. ერთი სიტყვით, ბეწვია გადარჩენილი მთავრობა ხვალო რომ არა არჩევნების დღე. ხედავთ ოპოზიცია? ერთიანობის შემთხვევაში უგებთ არჩევნებს ქართულ ოცნებას. ცალცალკე ვერ უგებთ. კარგი, უფრო გასაგებად აგიხსნით. ნიანგ შეუძლია შეჭამოს ხარი. მერე შეჭამოს ანტილოპა, მერე ჟირაფი და მერე დააყოლოს მაჩვი. მაგრამ თუ ეს ხარი, ანტილოპა, ჟირაფი და მაჩვი ერთად დახვდებიან, ნიანგ შეეშინება და გაიქცევა. ახლა ხო გაიგებთ? მოკლედ რა. რა ხალხი ეს პოლიტიკოსები? ჩამის მაგალითზე თუ რა უხსენ, ისე გივერიგე. პარტიებს შორის კი ქართულმა ოცნებამ აიღო 34%. პრინციპში მაგარი შედეგია. ეს რაც ამ 8 წლის მანძილზე მოასწრეს, ეგაა, მაგრამ არჩევნებამდე მთელი 7 თვეა დარჩენილი და ასეთი ტემპებით ეგენი რა პროცენტებს დაარტყამენ, ნახეთ თქვენ. მოკლედ ოცნებას გამოკითხვები, ჯერ 70%-იანი მხარდაჭერა ჰქონდა, მერე 60%-იანი, მერე 50, 40 და ახლა 34. მე მგონი ამა თვითგანადგურების რეჟიმი ჩაერთო. უკუთვლად, დაშკერად დაწყება. აქტიურად დაიწყო მოქმედება ამერიკის ახალმა ელჩმა საქართველოში. მან ხელისუფლების და ოპოზიციის ლიდერების საქმიან ვახშამზე დაპატიჟა. მეორე დღეს უთენია დამირეკა ამერიკის ელჩმა. საღოლ ჩიტოვიჩო, როგორც მითხარი, ზუსტად 70 ლიტრი ღვინო დაილია. ნავახშმი დეპუტატები გამოსვლისად ისეთ გაურკვეველ რაღაცებს ამბობდნენ, მივხვდი რომ ამერიკის საელჩომ ზოგს აპეტაიზერი ეჭამა, ზოგს სირცხვილი და ზოგს კიდე მისი ყველა ყისა დახასურად. საქართველოს მთავრობამ, რომელმაც ცოტა ხნის წინ ქართულ სუფრას არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის სტატუსი მიანიჭა, ახლა ქართულ სუფრას ეროვნული მნიშვნელობის კატეგორია მიანიჭა. ამის მერე ისია ხინკალ თავში ავარდნენ, რომ კუცე თიც კი არ მიგაკარებინე, უტყდება უკვე. რას ლაპარაკ? ეკონომიკის მინისტრმა მოიწონა გახარიას გადაწყვეტილება: თქვენ ხო გიყვართ ქართული კერძებიო, ვიამაყოთ იმით, რაც გვაქვსო. ხო და ვისაც გაქვთ ქართული სუფრა გენაცვალე თავისი ძვირფასი კერძებით, იმათ იამაყეთ ბატონო და ხალხს დაგვანებეთ თავი, რას გვიფატურებ სულში ხელს და რას მახსენებ იმ კარგსლებს. ჭამის თემის მერე უხდება მოწევის თემა. ფინანსთა მინისტრმა ვანო მაჭავარიანმა გაგვახარა, მალე სიგარეტი უნდა გაძვირდეს და მინიმუმ 15 ლარი უნდა გახდესო. 100-ია ევროპის სტანდარტებითო. აბა რა, ევროკავშირისკენ რო იქაჩები, ვის აინტერესებს რამდენი გაქვს ქვეყანაში პენსიან ხელფასი? პირველი მაგას კითხულობენ, რა ღირს სიგარეტი? ღირს 15 ლარი. მომძადე ევროკავშირი. ჩემო. ამ განცხადების გამო უეჭველი მოხსნიან მინისტრ მაჭავარიანს. რა ვიცი, ევროპული სტანდარტები დასია. თამბაქოს გაძვირება უარესია თქვენთვის ბატონო ვანო. არ იცით რომ როც არჩევნების წინ სიგარეტი ზვირდება, თავრობა იაფნევს. გეუბნებით, გეუბნებით, თუ ჭკუა გაქვთ პირიქით, უნდა გააიაფოთ თამბაქო, რომ რაც შეიძლება მეტმა შეძლოს ყიდვა და მოწევა. აბა საქმე საქმეზე რომ იდგეს, არამწეველ და ჯამრთელ ერთს შენ გაასწრებ ქვეყნიდან? უაწევია, დააკეთებია, დიხანია, ცოტა. ფინანსთა მინისტრმა ამას არ დაგვაჯერა და კიდევ ერთი საოცარი განცხადება გააკეთა. ისეთი საოცარი, რომ ჯობდა მაგდროში მოეწია და გაჩუმებულიყო. ნახოთ ეს ვიდეო. ჩვენ პრაქტიკულად ეკონომიკურად ერთი ქვეყანა არასდროს არ ქონია, ესე რომ ვიფიქროთ. როცა გაყופილი აღმოსავლეთ დასავლეთ საქართველო რეკორდის უღელტეხილით, ეკონომიკურად ერთი ქვეყანა არასდროს არ ქონია. ერთსაბაროა. ისე კი ნუ იზამთ ახლა რომ თერჯოლიდან ყველს რო გამომიგზავნიან ჩუმათელეში გამბაჟება დაჭირდეს.
რიკოტის გამო ერთიანი ეკონომიკური ქვეყანა არ ვართო. მე როგორც რიკოტს იქეთა კაცი. რას გეტყვი, ბიძიკო, იცი? რიკოტი კი არ ყობს პირიქით. გვაერთიანებს რომ მარტო ერთიანი ეკონომიკის ქვეყანა კი არა, ერთიანი მეცნიერების, ერთიანი განათლების, კულტურის, პოეზიის, თეატრის, კინოხელოვნების, მუსიკის და ქორეოგრაფიის ქვეყანა გქონდეს და ნუ იცი და მინისტრებს უაშრომ ჟუტური ხანდი. მოგლეთ ქვეყანაში კორონავირუსის გამო პანიკა, ფინანსთა მინისტრი საქართველოს ორ ნაწილად ყოფს, ოპოზიცია პოზიციასთან ამერიკის გარეშე ვერ ლაპარაკობს, ოცნების რეიტინგი ეცემა და ერის მამა არ ჩანს. თუმცა რას გამოჩნდება? იმ ხელა პრობლემები ქონია კაც. დეპუტატმა გია გაჩეჩილაძემ თქვა, ბიძინა ივანიშვილი ბულინგის მსხვერპლიაო. თანაგუნდელები აბულინგებენ. რასაც მაგას თანაგუნდელები უკეთებენ. ბულინგი ქვია მაგას. სხვათა შორის ადრე სოფელში მაგარი ძროხა მყავდა. დილასაღამოს ვაბულინგები. ერთ ბულინგზე 12 ლიტრ რძეს იძლეოდა. და როგორი სხიმიანი ბულინგი ქონდა თუ იცი? თანაგუნდელები ხართ თუ ვინც ხართ? რას აკეთებთ კაცო? როგორ ბედავთ ადამიანის დაბულინგებას? ხო შეიძლება ეს ადამიანი გაიზარდოს და მერე სხვები დააბულინგოს. მაგალითად მთელი ქვეყანა. ღმერთმა დაგვიფაროს. ვაიმე, წარმოდგენას არ მინდა. ჩვენ ჩვენს დაბრუნებას ვუპირებთ. ბედნიერი დემოკრატიული თუ ყველა თავთავის ხელმძღვანელობა.